მოგესალმებით ყველას. დილიდან არა, მაგრამ უკვე შუა დღეა. მე და ალექსანდრა KFC-ში ვართ. <laughs> Похоже, но не мороженое. მოვედით KFC-ში, დიდი ხანია არ ვყოფილვართ. და აქ მანიკურზე ვარ ჩამოსული. დღეს ჩემი მშვენებები უნდა უფრო გავამშვენო და გავიკეთო ახალი მანიკური, მაგრამ ცოტა დრო გვაქვს და ვიფიქრეთ, რომ შევჭამდით გემრიელად. Ну-ка, давай. Шоколадное? ზოგი? I have lights. Аккуратно. Подожди. Вкусно? Да, можно, можно. А, твой соус? Ой, мы что, еще и бургеры брали? Совсем забыла. Бургеры еще брали. Не дает открываться. Мои ногтики не дают. Да, я помогу. О, все, подожди. ჩვენ სტუმრად ყოფნა გაგვიტკბა. Что такое? Oh. Ничего. Не переживай. На салфеточку дам. სტუმრად ყოფნა გაგვიტკბა. სად არის ჩემი შვილი, რატო არ ჩანს? А какой же мой? Сейчас. Чизбургер, вот это твой. Я сделала без огурчика. На. Как я люблю? Да. Как ты любишь. Вкусно? Правда? Прикольно. ჩემი ფრჩხილების გამო ვერ Милкшейк очень прям вкусно шоколадный. Давай сейчас пока кушай, а потом милкшейк, хорошо? Я уже попила милкшейк. Вот это крылышки, вот это острое, вот это не кушай. Вот это? Вот это вот. Остальное можно. Вот это не хочу. Это не острое? Многие китайцы стесняются своего низкого роста, чтобы зайти на В принципе, тоже не острое. Посмотрите, как они моментально становятся. острое, острое. ყველას, ვინც მაკდონალდსში ჭამა მირჩევნია. მაკდონალდსის ბურგერები მირჩევნია, ფრი და კუშაი, კუშაი, დე. ხო და ეხლა დავაგემოვნოთ მათი ახალი ბურგერი. Придется раскошелиться на новый молоток. Да парень решил подшутить над своим коллегой и бросил молоток в только что залитый бетон. სალათის ფორთლებზე ვმისდები. А коллега аккуратно выравнивал верхний слой. Можно только представить его удивление, когда он понял, что теперь придется раскошелиться на новый молоток. ძალიან გაგვიგრძელდა სტუმრიანობა მე და ალექსანდრას. მაგრამ ძალიან სთხოვეს და უარი ვეღარ ვუთხარით და დღეს ჩვენ ველოდებით პირიქით სტუმრებს. что ты хочешь сказать? Привет. Ну давай, скажи. Всем привет, вы на канале Нанука. ძალიან გაგვიგრძელდა სტუმრად ყოფნა, მაგრამ ძალიან გვთხოვეს გუშინ. კიდევ რომ დავრჩენილიყავით, დავრჩით, მაგიტო ვართ ესე იგივე ტანსაცმელს მე და ალექსანდრა. გუშინაც დავრჩით და დღეს პირიქით ჩვენთან ველოდებით სტუმრებს, იმიტომ რომ ალექსანდრი და ალისა ვერ გაწყდნენ ერთად თამაშით და ამიტომ დღეს ჩვენთან ველოდებით უკვე სტუმრად და ხვალ ბევრი საქმეები გვაქვს. დილიდან ალექსანდრა მიმყავს კანის კლინიკაში, მაგათ ცალკე მოგიყვებით მერე ხვალ. მივდივართ ისევ ცინჯის გასაკეთებლად მეც და ალექსანდრაც, იმიტომ რომ ალექსანდრას ორი კვირი აქვს დასაპომპი და მეც ვიფიქრე რომ მეთქი მეც დავიწყებ უკვე ჩემს ლამაზ კბილებზე ზრუნვას, ნუ პრინციპში ყველა კბილი გაკეთებული მოგვ, მაგრამ მაინც მინდა მივიდე და ერთი-ორი პლომბი მაგალითად შევიცვალო და მოკლედ ვნახოთ რა იქნება. წავალ ხა მე გემრიელად შევჭამ, ამასობაში ჩემი დაქალიც მოვა, იმიტომ რომ ერთად ვართ ჩაწერილები მანიკურზე. ოღონდ ეს სხვა დაქალია. ერთად ვართ მანიკურზე ჩაწერილები. ხო და მერე დავიწყებთ ვლოგის გატანება. ჭამას მოვრჩით და მოვედით ტიფანიში, სადაც ჩემი დაქალი გველოდება. სად არის? უკვე ზის რა ენაღლება. ბიბი, შენც მანე კულზე მოხვედი? ვაიმე, ვაიმე, გააჩერე ენა. ენა მიიგდე. ენა მიიგდე. პირველ მაგიდასთან რო დავშლი, ერთი მომხმარებელი აქვს დაქალები არიან, ხო არ იქნება პრობლემა. ეს არის ნე, ესე იგი წინაზე ლაივი მქონდა ჩართული და ყველას ხო, მეთქი ნენესთან ვიკეთებ მანიკიურს და ეს არის ნენე და დღეს გავიკეთებთ. აი ნახე რა კარგად მაქვს. უბრალოდ ჩამოიზარდა. აბა ვნახოთ რა გამოგვივა. ალექსანდრას დროა. დედი, როგორ გიხარია? მთელი დღე ამას მთხოვდა. დედა. რა კარგია. მოიცადე? აი, მე ესეთები დამიკეთა, ეხლა ალექსანდრას უკეთებ. ნახეთ რა ლამაზია. ლამაზია. ყველა ვარიანტში მოგვიანებთ. Через полчаса. Полчаса долго. А это сколько секунд? უმეტესად თვალი არ გაქვს. აქ რა ხდება? ვერ გავიგე. ვისი? ვისია? მიშო ვისი? მიშო ჯაშვილი. ეგ ვინ არის? შეფერია. სულ არ ვიცი ვინ არის და მეორე ეს ქალის სათვალე რათ უნდა? ქალის არის, აბა ვერ ხედავ, მაგიტო გეკითხები. რასთან ერთად მოვედით. კლინიკა კანში დღეს უნდა შეღავამოწმოთ ალექსანდრას ხალები. ცოტა ვნერვიულობ და გული მაქვს გაჩქარებული, მაგრამ ყველაფერი კარგად უნდა იყოს. ალექსანდრას თავზე ქონდა ხალები, ორი ხალი აქვს და ერთი ცოტათი გაეზარდა, ამიტომ გადავაკონტროლოთ ეს ყველაფერი. ჯობია, ვაიმე ხა გული მაქვს გაჩქარებული, დედიკო. მიდი. ალექსანდრა ელოდება თავის ექიმს, ვაიმე ძლივს მოვედით, როგორი საცობი იყო. ალექსანდრას ნიუ ბალანსები როგორი ლამაზია. ვაიმე გული მაქვს გაჩქარებული ხალხნო. ძალიან ნერვიულობ. Мама, почему доктор зовут Юля, как и мою тетю Юлю? Как и твою тетю Юлю? Скажи тете Юле привет. Скажи привет. А тетя смотрит? Да, я думаю, что она смотрит. ალექსანდრას გამოკვლევა გავუკეთეთ, ყველაფერი კარგად არის და მივდივართ ეხლა მადარჩი მეპატიჟება. Александра, посмотри сюда. Что за ты красавица у мамы? ვაიმე, ამოვისუნთქე, რასაც ქვია. ძალიან შემეშინდა მომენტში, მაგრამ ეხლაც რომ მოვდიოდი, ძალიან შემეშინდა. როგორი ლამაზი კლინიკა. Девочка, собачки. Чья ее семья? А где его папа? И где муж? А где его мама? И тоже женщина. Ой. А всё. Папа, почитай книжки много историй. Вау! Нам надо сюда съехать, мамочка. Это где? Это Это Милан. Милан. Нам надо в Милан. Сегодня же. Понедельник. Моя любимая тема. Это пачули. А это моя любимая тема. Плавать. Да. Здесь испортила. Было или испортила? Испортилась. Смотри, какая девочка. საყვარელია. დიდ დროს არ წაგართვა, ცოტა ხნით აგვითნები. საინტერესო ამბებს გაგიზიარებ კლინიკა კანისგან. რჩევებს ჩვენი ექიმებისგან. რა საყვარელია. სეზონების ცვლილების დროს რომ გამოგადგება ისიც. დასაწყისისთვის ცოტა დამიხმარე. თუ ჩემი ხმა გესმის, ასე მანიშნე. Кажется, так сделал. ეი. სავიაციბე. როგორ ხარ? როგორ ხარ, აბე? კეცი? მიდი, დე, გეძახი. მოდი ცოტა წამა ერთად მივიდეთ, წამოდი. წამ. გამარჯობა. ხელი არ რა ქვია შენ? ხელი არ მოკიდო. შენ რა ქვია? ალექსანდრა. რა ლამაზი სახელია ალექსანდრა. დე, ნუ გრცხვენია. მე მალა მქვია. რა ქვია? სასიამოვნოა ალექსანდრა შენთან შეხვედრა. რამდენი წლის ხარ? Сколько тебе лет? 7. სკოლაში დადიხარ, როგორც მივხვდი. მოგწონს სკოლა? კი, მოგწონს. მოდი. მოდი რა ცოტა დამელაპარაკე რა. მართლა. უთხარი, ქართული არ ვიცი. აბა რა იცი? აბა რა იცი? რუსული. რუსული. ოი, მე მხოლოდ ქართული ვიცი. ალექსანდრა. მოდი დახვჭობენა ვითამაშოთ. შეგიძლია უთხრა? Будешь играться прятки? ასეთი თამაში ახლო მე დავიხვეჭები და ალექსანდრა უნდა დამელოვოს. ალექსანდრამ არ მინდაო და ჩვენ წავალთ ეხლა დაგემშვიდობებით, კარგად? ვერ გავიგე, უკვე მიდიხარ? დიახ. გახარებულები მივდივართ, იმიტომ რომ ყველაფერი კარგად არის. სასიამოვნო იყო თქვენთან შეხვედრა. კარგად. იმედი მაქვს მალე შევხვდებით. კარგად. შეხვედრამდე ალექსანდრა. აქ იმდენი ხანია ფეხით არ ვყოფილვარ, არც ვიცი, აღარც მახსოვს უფრო სწორად სად არის მეტრო. მახსოვს რომ აი აქეთ მხარეს უნდა იყოს და ეხლა ესე ჩავუყვებით მე და ალექსანდრა. მექაჩება მაკდონალდში, მეთქი არა. ჩვენ გუშინ KFC-ში ვიყავით და დღეს ნამეტანი მოგვივა, ამიტომ მადარტში ტარტალეტკები ნამდვილად მინდა, რამდენი ხანია მადარტის ტარტალეტკა გვინდა. ამიტომ წავალთ ეხლა ახმეტელზე, ჯერ დრო გვაქვს სანამ ჯერასის клинიკაში წავალთ. Будь здорова, დე. Как красиво там. Что? Домики. Домики. Ай, вот это понравилось. Да, видишь? Ты моя девочка. Красиво. Пойдем, пойдем, пойдем. აქ ვაბარებდი ეროვნულ გამოცდებს, ეს ხო გპ-ია მეექვსე корпуსი. Александра, мама тут экзамены сдавала, когда в универ поступала. Я вон там, да, экзамены сдавала. Мама, всего 25 долларов. Осторожно, сзади. Мы же сказали, только в Батуми. Давай, пойдем сейчас дальше. Пойдем. Пойдем прогуляемся. Там где-то есть метро. Как тут красиво все сделали. Мне так нравится. И такой дом огромный построили. Раньше не было вроде, не помню. Да, смотри, как красиво. Куда ты пошла? ჩემი ლამაზი, ძალიან გამიხარდა, გულზე მომეშვა აი ამ ხალების ამბები, მერე არ ვიცი, ძალიან ხშირი პრობლემა ყოფილა. პრობლემა რა არის? პრობლემა არ არის, ანუ როგორც ტანზე ამოდის ხალი, ისე თავზეც ამოდისო ექიმმა ხალი, საშიში არაფერი არ არის, ახლა ნუ ალექსანდრასი ყოველ შემთხვევაში და გაჩვენებთ მერე როგორ ხალებზე მაქვს საუბარი. Я в какой универ ходила? В этом. А? В этом. Ну. Нет, я. Ты. А? Я же не помню в прошлой жизни, какой универ ты ходила. ალექსანდრას კითხები აქვს სასწაული, წინა ცხოვრებაში რომელ უნივერსიტეტში დავდიოდიო? ვაიმე. Пойдем. მე ხომ მეუბნებიან ხოლმე, რომ ნანოტა ძალიან გიხდება თბილისი და აქ ანათებო, ალექსანდრასაც ანალოგიურად. აუ, რა კარგი ამინდი გამოვიდა. აუ, როგორ მომწონს ალექსანდრას ბოტასები. ვგიჟდები, ძალიან ბედნიერი ვარ რომ ვუყიდე. წამოდი, დე! საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი. წამოდი, წამოდი. ჩავიხედო ერთი ზუსტი დრო კი არ მახსოვს რომელ საათზე ვართ ჩაწერილების სინჯზე. ამას ვერ გადავდებ. Посмотрим на эту башенку. Нет, დედიკო, надо идти нам к доктору. აქ მოვდიოდით და აი ესეთი სახაჭაპურე შემოგვხვდა. იმხელა რიგია ყველა ხაჭაპურებით გვხვდებოდა და ალექსანდრას ვეუბნები მეთქი წამოდი ჩვენც ვიყიდოთ. ვნახოთ ერთი რა არის. დიდი წარმოდგენით ვიყიდეთ მე და ალექსანდრამ ორი ცალი ხაჭაპური და ვნახოთ რა იქნება. აი მართლა იმხელა რიგი იყო, არ ვიცი სტუდენტები არიან და მაგიტო ანუ 4 ლარი ღირს ხაჭაპური და მაგიტო რო უცბად შეჭამონ და всё. თუ ნამდვილად ძალიან კარგია, მაგრამ არა მარტო სტუდენტები იყვნენ სხვათა შორის. მე მეგული ამომ ვარ და სწრაფად მივდივართ. გვინდა რამე ადგილი ვნახოთ, რომ დავჯდეთ და ვჭამოთ. Куда? Нельзя там сидеть, да? ანუ სულ კაფეებში ხო არ ვივლით, აქ ჩამოვჯექით და გადასარევად მივირთმევთ და მართლა ძალიან გემრიელი ხაჭაპურია. ალექსანდრას ძალიან მოეწონა. დე, ვკუსნა? ალექსანდრამ სხვათა შორის იშვიათია ჭამოს. მასლა внутри? იშვიათია ალექსანდრამ ხაჭაპური ჭამოს, მაგრამ როგორც ხედავთ, გემრიელად მიირთმევს. Сейчас. მე და ალექსანდრუშკა არ ვიწყენთ, სანამ ექიმთან მივალთ, მოვედით და მადართში ტარტალეტკა, რაც მე ძალიან მინდოდა. მერე აი ეს მინდა კიდევ რომ გავსინჯო და ალექსანდრამ აიღო თავისთვის თეთრი ციყვი. მადლობა. კოვზა ალექსანდრუშკა, მე კი ადგილი ვერ მოვიფიქრეთ. მოკლედ, მადართში დასაჯდომები არ ქონიათ. ამიტომ ვიყიდეთ, სახლიც ვერ ავიდოდით, იმიტომ რომ აგერ-აგერ უკვე ექიმთან უნდა სინჯის გასაკეთებლად უნდა წავიდეთ. ვკუსნა? Правда, что такое мягкое, такое вкусное будет, аккуратно. Конечно. Хочешь клубничку? Дай ложка, чтобы не касалась сюда. Хорошо? А вот так нормально? Да, конечно, вот отлично. Хочешь клубничку? Да. Давай. Бери еще. Хочешь? Кисленькая? Может, еще захочешь? Точно? Тогда кушай всё. Так, Габриэля. Вот это попробуй. Это очень. Да, рука у нас грязная. Გამრიელია. აბა ჩვენც გავსინჯოთ მარწყვი. გამწყვი რო ლოჟკი. ორი კოვზი ხო და ოთხი მოგვცეს. ვისი? ჩვენ მეტროში ვართ. Очень вкусно. Александра, может, еще клубничку хочешь? Нет, спасибо. Так, хорошо. Стой. აი ეს ლარიანი სათამაშოები ხო იცით აპარატში რო უნდა ჩააგდოთ ლარიანი და ესეთ რო გადმოხტება. ალექსანდრა მაყიდინა, აგერ ხელში უჭირავს. ხო, ასტაროჟნა. და რო ჩამოვდიოდით. აი თავზე რო დაგეცეს, ოღონდ მართლა. ველოდეთ, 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 ვეძახეთ, ვეძახეთ, მაგრამ პატრონი არ გამოჩნდა და წამოვიღეთ. მე და ალექსანდრა. არა და ვეუბნებოდი, რომ აი რად გინდა, მოდი ის ფული შევინახოთ ყულაბაში, რად გინდა ეს ბურთები სულ გდია და აი ესე კიდე მეორე დაეცა თავზე ალექსანდრას. Вот это мы выиграли. Да, это выиграли, а это А это к нам пришло. Да. ვედით ჯერ არც ის კლინიკაში და ღმერთო როგორი ქარია და როგორ ცივა. იასამნები ვიყიდეთ მე და ალექსანდრა სახლისთვის და პოიდიომ დედიკო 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 აიმე როგორ ცივა გაგიქეცით აიმე ცივა როგორ Да, давай. Давай. Крути, крути, крути. Осторожно, я столкнула. Давай, сколько людей. Опачки. დღეს მთელი დღე, მოკლედ, კლინიკიდან კლინიკაში გადავდივართ. Я думаю, что нам сюда. Да, пойдем, Дади? Пойдем, моя рыбка. Нам сейчас налево. Налево. Ой. Да. Направо, значит. Да. Иди давай, героиня моя. Иди. Я, кажется, догадываюсь. Вспоминаешь? Три точки, точно. Хоչაღია. კაპ. Что там было? ესენი არ შემიძლია უკაცრავად. Мама, Ау. а что это было такое? Не знаю, დედიკო. Кровь не идет. Кровь не пойдет, конечно. Ты такая красивая у меня. Обожаю тебя. Надеюсь, у него тут шприцы не будут. Нет. А зачем он здесь? Не знаю, Чтобы лекарства доставать. Надо. Ты что, боишься, что ли? А ну-ка сюда смотри. Ага. Кто у меня героиня? Я. Ой, что?